გავუტანე თუ არა გოლი კაბოვერდელ მეკარეს. მეგობრებო, კაი ხალხის წრეში მოვედი და უნდა ვითამაშო ფეხბურთი აი ამ ახალგაზრდებთან. მალევე აღმოვაჩინე, რომ ამ მატჩის განაცხადში საერთოდ არ ვარ და არ აპირებენ რომ მათამაშონ. და რადგან ძალიან მინდოდა ჩავრთულიყავი, ჩემ და უნებურად უცებ გავხდი მათი კომენტატორი. იქნები ანდრო ხელაძე და ტაფსონა ერთად. გრძელდება ჩვენი მატჩი, აბა ვნახოთ მცველი რას იზავს, მოხდენილი მოძრაობით დაუხატა პასი, რომელიც ძალიან ახლო იყო გაუდის შედევრთან. ეს არ იყო ნიკო, ეს იყო უბრალოდ პასი. ბრავო დამცველს. რას იტყვი ანდრო ამ თამაშზე? მე ტაფსონ გამოგიტყდები და მომწონს აი ეს ბიჭი, რომელიც მწვანე ფორმაში არის და ძალიან მაგონებს იგი რაფა ლეაოს. ის კაპო-ვერდეს ნამდვილი პრინცია. პრინცი, რომელიც ვერასდროს გახდა მეფე. აი ნოდარ სიმსივეც ჩავრთოთ. შესანიშნავი აუტი მოაწოდა. პა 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 გოლი მინდა! რას აკეთებ? კარგი ხარ. მომიტყუე კაცი! ესპანური მოძრაობებით პორტუგალიურად! ო დამაბრუნეს, მოვდიოდი ბიჭებმა. მეგობრებო, რადგან მომაბრუნეს, მე ვუთხარი არ მათამაშებ, წავედი მეთქი და პენალტი მაინც დამარტყმევინე თქო და კაიო. ეხა თემო შენგელაია ვოზინიას წინააღმდეგ, აბა ვნახოთ. ოპა! ბავშვები არიან ბიჭო, არ იციან.